დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დათო და ანდრია გველესიანები. როგორ მინდოდა ეს განსაკუთრებულ გადაცემას ველოდებოდი და საბოლოო ჯამში შევთანხმდით, რომ სწორედ დღეს უნდა ყოფილიყო ის გადაცემა, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ველოდი. მოდი დავიწყოთ მთავარი კითხვით. ბაბუასთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? შვილიშვილი, ხო? ასეა. მამისთვის შვილი და ასე და ასე შემდეგ. ძალიან მაგარი სიახლე აქვს ანდრიას, რომელიც მე ძალიან გამეხარდა და არ ვიცი, ბიჭსელოდებიან თუ გოგოსელოდებიან, ეს უკვე თვითონ უნდა თქვას თუ მოუნდება, თუმცა როგორი შეგრძნება რა ესე დროს. ეს ბაბუას ეკითხებით, მომავალ ბაბუას თუ მამა? მოდი ბაბუას დავიწყოთ, რატომაც არა, ყველაზე ტკბილია ხო ბაბუადებებია. სხვათა შორის მე რომ ახსოვს ბაბუაჩემთან ჩემი ურთიერთობა, ბაბუებთან ურთიერთობა, ვერ წარმომიდგენია, რომ ამაზე ტკბილი შეიძლება რამე ყოფილიყოს, იმიტომ რომ ჩემ ბაბუაჩემის გაზრდილი ვარ ფაქტიურად და ну, а вот я сасаული ურთიერთობა არის და რა. ასევე მეც და ანუ ხო ეს ბაბუის და შვილიშვილის ურთიერთობა ძალიან განსაკუთრებული მგონია. ხო, თუ ასეა, მაშინ ერთ კითხვას დავსვავ. რა შეიძლება სახელს მე არ ვიცი, ხა ბიჭია თუ გოგოა ყოველ შემთხვევაში. დავარქმევთ თუ არა ბაბუას, რომელიმე ბაბუას სახელს? არა, სხვა შორის ჩვენ არ ეგონოთ ხა რომ ვიცი. არა, ჩვენ რავი, ანუ მამაჩემსაც არ დაურქმევია თავისი მშობლის სახელი. ანუ რაღაც ჩვენ მე პირადად ესე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელს და ძალიან მინდა რომ ახალი ტიპი იყოს რა, არავის სახელი არ ერქვას და იყოს თავისი სახელით მოვიდეს ქვეყანაზე და თავისი სახელი მე. თუმცა მე ბაბუამის, ბაბუაჩემის სახელი დავარქვი ანდრია. ხო, დიდი ბაბუის სახელი მქვია რეალურად ხო მე. ანუ რაღაც მე პირადად მინდა რომ იყოს ისეთი სახელი, რომელიც ჩვენ ოჯახში ჯერ არ ყოფილა. გასაგებია. ანალოგიური უნდა მეუღლესაც? კი, თუმცა ჯერიც რა არის, ცოტა ადრე არის ამას საუბარი და ხო რაღაც დიდად არ განვიხილავ. კარგი, მოდი, რადგან ჩვენ განსხვავებული ინტერვიუ გვინდოდა, იმიტომ რომ არაერთხელ ყოფილხარ სხვადასხვა მედიის სტუმრები, ჩვენი მე რადიო სადგურების, ჟურნალ გაზეთების და ასე და ასე შემდეგ, ტელევიზიების და ასე შემდეგ, მე მაინტერესებს როგორი მამა დათო გველესიანი. Ну, ეხა რა პასუხზელი. კარგი იყო. ძალიან კარგი, რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არის და რა ვიცი, მე ყოველთვის ვაფასებ მის მამობას და თითოეულ წამს და წუთს, რაც ჩემთვის გაუკეთებია. აბა რატომ ვიკითხე ეს ყველაფერი? მუსიკალური ოჯახია. ანდრია დაიბადა მუსიკალურ ოჯახში. საოპერო მომღერალი დედა, ხო ასეა? და мама, რომელიც სულ ქმნის ახალ ნამუშევრებს, მე მაინც ხედავ ხოლმე Facebook live-ების მეშვეობით თვალყურს ვადევნებ ამ ყველაფერს და გარდა ამისა, ნუ ადამიანი, რომელიც პედაგოგია ამ ყველაფერთან ერთად, რა ვიცი, იმდენი რამის თქმა შემიძლია დათო გველესიანის შესახებ. პირველ რიგში ანსამბლ რუსთავის სოლისტი და ასე და ასე შემდეგ. როგორი შვილია ანდრია? გამართლა თქვენი იმედები. ნუ ანდრიამ რა თქმა უნდა мама ყოველთვის ელოდება რომ უფრო მეტი და მეტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ რეალურ გადასახედთან რომ თქვათ ხო, მე კმაყოფილი ვარ ძალიან ანდრიას აი ამ აქტიურობით და იმას რომ აი ეს ნიჭი არ მიაგდო გვერდზე, არამედ სულ ანვითარებს და ანვითარებს და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ხო, თანაც თავარია ითავსებს ორ პროფესიას, ხო ასეა? მაინც ასე თუ ისე. კარგი, რა არის შენთვის ყველაზე მთავარი? ყოფილა ესეთი მომენტი რომ мамას აეკრძალოს ისეთი რამ, რაც ყველაზე მეტად გინდოდა? არა, არასდროს. მე თამამად შემილია ვთქვა, რომ ძალიან დამოუკიდებელი ვარ ბავშვობიდან და თითოეულ ჩემ გადაწყვეტილებას, ჩემ მშობელიც, ბებიაც, ბაბუაც, ყველა ოჯახის წევრი ძალიან დიდ პატივს ცემდა და ცემს. შესაბამისად, არასდროს არ ყოფილა არანაირი არაფრის საგრძელვა. მაგრამ ერთჩენი ერთ დღეს რომ გამოუცხადე, რომ აი მე მომყავს ცოლი, როგორი იყო რეაქცია? ძალიან ჩეულო. მანამდე იცოდნენ ჩემი სიყვარულის შესახებ, ასე რომ არა, აი ხო გეუბნები, ძალიან მიხარია და სხვანაირად ალბათ არც იქნებოდა ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ ასეთი და ხო, ანუ რაღაც და მგონია რომ ეს ძალიან მომწონს, ეს დამოკიდებული და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ მეც ზუსტად ასე აღვზდი შვილს, იმიტომ რომ თავისუფლება ადამიანში ეს არის ყველაზე მეტად რაც ფასობს. შესაბამისად, ჩარჩოებში რაღაცნაირად არასდროს არ უნდა მოაქციო ახალგაზრდა. თუმცა ერთ პატარა რაღაცას გავიხსენებ. კი ბატონო, გისმენთ.
ანდრია იყო, ნუ აი 5 წლიდან რომ შევიყვანე სავარჯიშო დარბაზში, ჯერ ტანვარჯიში, მერე წყალში ცურვა, და წყალხტომა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წყალში ცურვა. ხო, წყალში ხტომა, სადაც ტანვარჯიშსაც ასწავლიდნენ და დაიწყო ვარჯიში და შემდეგ უკვე მოკლედ როგორც სპრინტერი მოცურავე ძალიან დიდ შედეგებს აღწევდა. 12 წლის იყო, როცა უკვე 11 წლის იყო, როცა მესამე თანრიგი ჰქონდა და შემითანხდა მოკლედ სამ თვეშიო თუ დავდებო მეორე თანრიგსო ფეხბურთზე შემიყვანეო. მეუთხარი ფეხბურთი რადგინა იმ ხელა პერსპექტივა გაქვს აი ამ ცურვის მეუთხარი ოლიმპიადაზე წახვალ რაღაცა მოკლედ არა ნუ აი როგორც ეგან თქვა ეხლა რომ თავის გადაწყვეტილება და მე რა თქმა უნდა ვეცი პატივი მის გადაწყვეტილებას და სამ თვეში დადო ისა მეორე თანრიგი უფროსებში. იმ ხელა იმდენჯერ ვარჯი ორჯერ ვარჯიშობდა დღეში და აი ესეთი მიზანს დასახულია ხო კი და ძალიან მნიშვნელოვანია მნიშვნელოვანესა. თავი შეკითხო ანდრია რომელსაც ჩემ თავს უსწრო ხოლმე ყოველთვის. აი რა არის ის ცხოვრებისეული კითხვა? ალბათ მარტო რო რჩები შენთვის. მე კი მაგ ერთი საყვარელი კითხვა რომელსაც გური ჩასვავს ხოლმე ჩემ მაგივრად დაიზებინა. იცი რა არის, ძალიან ბევრი კითხვები არის ხო რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად მაინტერესებს ხოლმე ყოველთვის ჩემი განვითარება და ანუ ყოველდღიური რაღაც აი ყოველდღე რამით თუ შეუძინე რაღაც ახალი ჩემს თავს, ჩემს პროფესიას და ასე შემდეგ. ანუ ეს კითხვა სულ არის ჩემში და ვფიქრობ, რომ წარმატების ფორმულა სწორედ ეს არის. პროფესიული წარმატება უფრო მნიშვნელოვანია თუ პირად ცხოვრებაში? ანუ ოჯახი თუ კარიერა? ორივე ერთმნიშვნელოვნად ეს არის ჩემთვის რაღაცნაირად ძალიან დიდს ნიშნავს ისიც და ისიც. ასარჩევად იმედი არასდროს არ მიგდება, დარწმუნებული ვარ და ასე რომ არ გამოყოფ რა, ეხა ოჯახს თავისი ადგილი აქვს, კარიერას თავისი ადგილი აქვს და ჩემი აზრით სწორედ ის არის, სწორედ წარმატებულ ადამიანში შედის, რომ რაღაცნაირად ორივეზე იყო high level-ზე რა, რაც საჭიროა, რომ თუმცა ძალიან დიდ შრომას მოითხოვს რა. არც ისე ადვილი არის და ძალიან რთულია ალბათ თავსებადობა ოჯახის და კარიერის, მაგრამ რაღაცნაირად თან ხელშეწყობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? მით უმეტეს ეხა მაიკო იგივე ჩემი პროფესიის არის, მსახიობია ისიც. და რაღაცნაირად ალბათ ხო არის ხოლმე ვითომ თეორია, რომ აი ერთი სფეროს მიმდევარი ორი ადამიანი შეიძლება ვერ იყვნენ ერთად და რაღაც ჩვენ პირიქით ძალიან გვეხმარება ეს, იმიტომ რომ პირიქით გონია რომ ჩემ სფეროში რო არ იყოს მაიკო, ცოტა რთული იქნებოდა მისთვის ბევრი რაღაცის გაგება. შესაბამისად, კარგია ეს რა. არის რაიმე როლი, რომელსაც არასოდეს არ ათამაშებ მაიკოს? მე? არა, მე ვინ ვარ, რომ მას როლი არ ვათამაშო? არა, ეს რაღაც თავისუფლებაში ერევი ადამიანის და ძალიან დიდი მტერი ვარ ასეთი რაღაცეების. არა, თვითონ რასაც გადაწყვეტს, ითამაშებს იმას, როგორც მე. ის ისტორია, რომელიც არსად მოგიყოლიათ, ბატონო დავით. აი ამ წლების გადასახედიდან რო გადახედავთ და აი ამის გარეშე ამ ცხოვრებას არ უნდა ჩაევლო. ალბათ იმას მოყვები მაინც, როცა იტალიაში ვიყავი. და უკვე გაგზავნილი მქონდა სხვადასხვა წერილები უკვე სხვადასხვა თეატრებში, რომ უკვე მოსმენები უნდა დამეწყო და უკვე აკადემია დამთავრებული მქონდა. და ამ დროს მირეკავს დედაჩემი, უბრალოდ დაურეკე მე იქიდან და მეუბნება, რომ იცი და თუ აქ ძალიან რთული დრო არის და ძალიან ისეთი სიტუაცია გვაქვს, რომ აი მამაშენიც ძალიან წვალობს რაღაცა ისა ისე და იქნება ჩამოხვიდე და დაგვეხმარო ანდრიას გაზრდაშიო და აი მართლაც აი ძალიან ცოტა ხანში ავიღე ბილეთი და წამოვედი, მივატოვე მოსმენები ყველაფერი აბსოლუტურად და მე აი ეს მიმაჩნია, რომ ძალიან სწორი ნაბიჯი გადავდგე ამ დროს. მაინც ანდრიასთან დაკავშირებულია ეს ისტორია. ანდრიასთან დაკავშირებულია და მაინც სწორი ნაბიჯი გადავდგე და არ ჩავაცივდი იმ ჩემ კარიერას და რაღაცა. აი სადღაც მაინც ნანობთ ამ იცით რა არის, ალბათ მე ბევრ ამას გავაკეთებდი რო იქ დავრჩენილიყავი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას არ ნანობ, იმიტომ რომ რო ჩამოვედი მართლა საჭირო ვიყავი. მესმის. მოდი თავიდან მოვყვეთ ყველაფერს. რუსთავზე ვსაუბრობდით, რუსთავის სოლისტი, გარდა ამისა საოპერო მომღერალი, ხო შეგვიძლია რომ ავღნიშნოთ აუცილებლად? კი, ოპერის სოლისტი იყო ერთ პერიოდში. მე ვიყავი ჩვენ ოპერაში, ბათუმის ოპერაში ასევე. და ნუ რა თქმა უნდა ვოკალური მაქვს დამთავრებული და აქედან გამომდინარე
ასევე პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ვეწევი ესტრადის სახიობებთანაც ვოკალის დარგში დღემდე კი ანუ ის იტალიური მეთოდები რომელიც მე ჩამოვიტანე იქიდან პედაგოგ როგორც პედაგოგმა დღეს ვასწავლი ჩემ მოწაფეებს უკვე იმ მეთოდით და ადგებათ ძალიან როგორც ესტრადაში ასევე ნებისმიერ ჟანრში იმიტომ რომ აი ის ფუნდამენტალური ცოდნა თვითონ ვოკალის ხმის წარმოშობის ცოდნა არის ერთი ანუ ჭეშმარიტება ამ საკითხში არის ერთი შემდეგ უკვე ჟანრის მიხედვით აბსოლუტურად ვისაც როგორ უნდა ისე განსაზღვრავს ასევე ჯაფარიძის კლინიკაში შემომთავაზეს ახლა როგორც ხმის თერაპევტი ცალკე კაბინეტი გამიხსნეს და იქ არის ასევე ხმის გამოკვლევა ხდება ყველანაირი მეთოდებით ხო პირველად გაიგე ხო ხედავ არტ FM-ში თუ გაიგე იქ ხდება ხმის გამოკვლევა ყველანაირად აბსოლუტურად ხმის დიაგნოსტიკა ხდება და ჩემი მეთოდებით ასე ვთქვათ ნებისმიერი სპეციალობის ადამიანს ვისაც ხმა ჭირდება პედაგოგებს მსახიობებს ასე შემდეგ ვასწავლი ხმის წარმოშობის სწორ მეთოდს რომ მათ აი ხმა არ დაეძაბოთ ყელი არ დაეძაბოთ და დიაფრაგმაზე კონდეთ დასკული სწორისუნთქვა გამოცდილი ეს ან ყოფილა რა პერიოდები რომ აი ან თეატრში ძალიან გადამღლია ყელი ან თეატრი და კონცერტები ერთმანეთს ემთხვეოდა და ეს სწორი გახურება ზუსტად ნუ ესე დავარჩოდი სავარჯიშოები ხო სავარჯიშო არც ესე შორს მომიძია ზასვლა სავარჯიშოები არის რომელიც მართლა იმდენად გეხმარება რომ აი მალამოდგედება იოგებზე და რაღაცნაირად იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მართლა ამას რა არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ეს არის აი ცალკე როგორც ჩვეულებრივი კუნთი და ვარჯიში ჭირდება და განვითარება და ეს არ არის უბრალოდ მღერი და ასე შემდეგ. ერთ ოჯახში სამი ვარსკვლავი. ეს დედაზე ვსაუბრობ? მაინც ასეა, ხო ასეა. საოპერო მოღვაწეობით დედა ვარსკვლავი, მამა ისედაც ვარსკვლავი და ანდრიაც აი ესეთი ვარსკვლავი ყავს. მოკლედ ანდრიას ირგვლი ვარსკვლავური ის არის. ხო და როგორი იყო ერთად ცხოვრება? იცი რა, ერთად ჩვენ რეალურად ერთად არ ცხოვრობთ, მაგრამ ეხლა არა, მაგრამ ადრე ხო ცხოვრობდით? ხო. არა, ერთად ესე არ გიცხოვრია რა. აი როგორი დამოუკიდებელი, ამას მეუბნება სულ დამოუკიდებელი ვარ, დამანებე თავი ვარ ცხოვრობ ჯემშობლებთან. არა, ხო, ანუ ჩვენ ცოტა ცალკე ისტორია არის ყველაფერი, მაგრამ ანუ თავი ის არის, რომ იცი რა, არის ამ ერთობლიობას ასე თუ ისე სულ ინარჩუნებთ, იმიტომ რომ პირადად ჩემს კარიერაში რაც ხდება დაუშვათ გამოიყენებული არის ხოლმე სუ აი იგივე ჯეოსტარში რო ვიყავი 2011 წელს მაშინაც мама ჩემმა მომამზადა ესე ვთქვათ პირველი ესეთი ბავშვობის მერე როდესაც დავბრუნდი მუსიკაში მისი დამსახურებით მოხდა ის რომ ეს ვოკალი განვავითარე კიდევ უფრო მეტად ასევე დედა ჩემი სულ მეხმარება რჩევების სახით და რაღაცნაირად ამ ერთობლიობას მეუქმნი იმის მიუხედავად რომ ნუ ერთად გარკვეული მიზეზების გამო ბავშვობიდან არ ცხოვრობთ, მაგრამ ხო რა, ძალიან დიდი ბედნიერება არის, როდესაც ესეთი ორი მშობელი ყავს. ანდრია, რის გარეშე ვერ წარმოგიდგენია ცხოვრება? სცენის ალბათ. კი არა და ხო, სცენის. რაშიც იგულისხმება ჩემი პროფესია, მუსიკა და მუსიკა და შენ არჩევასაც არ გააკეთებ ხა რო კითხო რო მსახიობობა თუ არა მე არტისტი ვარ ესე მგონია და ანუ რაღაცნაირად აერთიანებს ეს მუსიკასაც მსახიობობასაც ცეკვასაც სიმღერასაც და ყველაფერს ერთად ანუ რაღაცნაირად მაგ ჭრილში ვიპოვე ჩემი თავი და ანუ ეს არის რასაც ვაკეთებ ყოველდღიურად ბატონ დათო რას ვერელევით და ისი დატოვება გიჭირ წარსულში ვერველები ძვირფას ურთიერთობებს რა თქმა უნდა, რომელიც მე შეიძლება დავუშვათ მოხდეს ისე რომ მეგობარი არ ნახო წლების განმავლობაში, მაგრამ ვერაზუს ვერ შევეულები ამ მეგობარს იმის გამო რომ თვალს მოაკლდა და ასე შემდეგ ის ყოველთვის დარჩება ჩემს გულში. ბუნებრივია. ნებისმიერი ადამიანი ამ თვალსაზრისით. ანდრია ძალიან საინტერესოა ხა ჯერჯერობით ჩვენ არის მომავალში რა იქნება როგორი იქნება ამ პირვითარებით გათვალისწინებით თუმცა რა არის ის სურვილი თუ ოცნება რომელიც აი შენ ისეთი მიზანდასახული ხარ ასაც იტყვი გააკეთებ და პირდაპირ მითხარი გასაპირებ მომავალში ჰა პირველ რიგში გეტყვი რა აი მაგალითად ეს წელი ავიღოთ ჩემი ძალიან კარგი მეგობრისგან ნუცა ბუზალაძისგან ავიღე ერთი ძალიან კარგი
მისი ჩვევა არის რომ სულ წერს ხოლმე რა წლის დასაწყისში, ანუ მე არ წერდი, აქ ვიმახსოვრდი და ვაწყობდი გეგმებს, მაგრამ წერა გეხმარება ხშირ შემთხვევაში. ეს ფსიქოლოგიური სიმართლე. ხო, რა თქმა უნდა და ნუ ერთ-ერთი ყველას რა თქმა უნდა არ გამომხელ, თუმცა ერთი არის ის რომ აუცილებლად ჩემი საავტორო სიმღერების პირველი ალბომი უნდა გამოვიდეს. და ყველანაირად ვეცდები რომ 4 სიმღერა მაქვს უკვე და დანარჩენი მონახაზები ბოლომდე მივიყვანო და შეიკრას ეს ალბომი. ასევე წესით უკვე უნდა გქონოდა ჩვენ სიმღერაზე, რომელსაც ჩვენ ქვია, ჩემი და მაიკოს დუეტი, რომელიც ძალიან აიტაცა საზოგადოებამ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ სუმახარებს ეს ამბავი. კლიპი, ვიდეო კლიპის გადაღება გვინდოდა ამაზე და აუცილებლად ამასაც იმედია რომ მოვახერხებთ. და ну, ეს არის პროფესიული საკითხი. იმედი მაქვს კიდე რომ აი ეს თეატრის ამბავი, რაც ყველაზე მტკინველი არის ჩემთვის, იმიტომ რომ ну, ეხლა სატელევიზიო პროექტები არის მაინც ასე თუ ისე და მიწევს ხან ერთ გადაცემაში, ხან მეორეში სიმღერა. რეალურად რის ყველაზე დიდ ნაკლებობასაც განვესტი არის თეატრი. შესაბამისად ძალიან მინდა რომ მალე აღდგეს და ის პროექტები, რაც ვერ დავასრულეთ, ან მომავალში უნდა გავაკეთოთ, აი ეს ყველაფერი ერთბაშად, ერთი ძალით ძალიან სწრაფ ტემპში გავაკეთოთ ყველაფერს. ეხლა გველესიანებში ყველაზე სულ სწრაფი რომელი ბრძანდებით? სულ სწრაფი ანდრია. ანდრია. მეგონი. სულ სწრაფი ანდრია. მოტივაციაც ხო იგამბა. ნუ მამაჩემი ხო ის არის რა, უფრო ძალიან დინჯად და ისე მიყვება ყველაფერს. კი, მაგრამ ზარეულობას რაც შეიძლება, მე ხა Facebook-იდან ვიცი ეს განსაკუთრებულ კერც რომელი ამზადებთ. აუ მამაჩემი ალბათ. მამაჩემი სულ სწრაფი შეხარდა, მამა კეზებს ამზადებს ხო? კერც არ ვიცი, იცით ახლა რო გითხრათ, ახლა განსაკუთრებულად ვამზადებ კერძებს და რაღაც. ახლა ამ წუთას პანდემიის დროს ისეთი საინტერესო ისტორიები ვნახე მე, რომ სწორედ ამიტომ ვიკითხე ეს ყველაფერი. რომელი უფრო ყურადღებიანი ხართ, როგორ ფიქრობთ? ყურადღებიანი რის მიმართ? ზოგადად ერთმანეთის მიმართ. ხო, და ახლა აი მოკითხვის კუთხით. მე არ ვიცი, ხა მამის გული მამაკს ვერავინ შეედრება. შვილს მაინც თავისი მიზანი აქვს, თავის საქმე აქვს, თავის ასე ვთქვათ, მაგრამ მამა ყოველთვის ფიქრობს შვილზე, მაგას მაგაში ვერავინ ვერ შემეკამათება ალბათ რა. ა თუმცა აი მის მიმართ ვიტყოდი რომ რა ვიცი რა, ალბათ შემიძლია ვთქვა რომ მე ძალიან ყურადღებიანი. ძალიან ყურადღებიანი, აი გაბრაზება ის უფრო კარგად შეუძლია. უცებ გაბრაზება. უცებ გაბრაზება ამას, მაგრამ მე თუ გავბრაზდი მე. ოჰო, მე რიცხება რაც იცხება. მე ზირთან არ მახსოვს ხოლმე რა. აი უცებს კაფ რაღაც შეიძლება ვულკანი მოხდეს, მაგრამ ხო აი რაღაც უცებ ეს ფეთქებადობა სამწუხაროდ თუ სასიკეთოდ არ ვიცი, მაგრამ ჩემში არის კი თან ძალიან ძლავრა. შვენიერი, ძალიან კარგი. მე ვიცი რომ საჩუქარი გაქვს ჩვენი მსმენელისთვის. ის ნამუშევარი რომელიც მე ძალიან მიყვარს და ყოველთვის ყვები ხოლმე, რა ვიცი, შეძლების დაგვარად რაც შემიძლია. ახლაც შევძლებს მე. დიდი სიამოვნებით შევასრულეთ. ხო, ანუ ეს არის ბოლო ნამუშევარი, რაც ერთად გავაკეთეთ და იმედია ახლაც. თუ დავიღო რომ ბატონი დავითი საოცარ ნამუშევრებს წერს ხოლმე და თქვენ მის Facebook გვერდს შეგიძლიათ შეუერთდეთ და ყოველდღე კონცერტი გექნება, დარწმუნებული იყავი და არაჩვეულებრივი განწყობა რაც თავარია. როგორ დაფევადურობეთ როცა შენამქვეყნად ხარ, არაფერს მოვითხოვავებს, რა უნდა მინდოდეს ხარ. შენს მოსვლას სამოხავს მზე, მამშვიდებს მე შენი ხმა. როგორ დავემდურობეთ როცა შენამქვეყნად ხარ. შენს მოსვლას სამოხავს მზე, ამოხავს მზე. შვიდებს მე შენი ხმა, დავემდურობეთ როცა შენამქვეყნად ხარ. შენს ნაღმას
გავადანქა გავატანქა სიმღერას მოგიწვნივე სიმღერას მოგიწვნივე და ჩემს უსავალეს ქლავს მოგიწვნი ყოველ ჩემს ჩეს მოსლას ამოხავს მზე ამოხავს მზე მამშვიდებს მე შენი მამშვიდებს მე შენი ხმა გავემოდურობეც როცა შენ ამ ქვეყნად ხარ ჩეს მოსლას ამოხავს მზე მამშვიდებს მე შენი ხმა რაღავემდურობეს როცა შენ ამ ქვეყნად ხარ მოსლას ამოხავს მზე ამოხავს მზე მამშვიდებს მე მამშვიდებს მე შენი ხმა როცა შენ ამ ქვეყნად ხარ შენს მოსლას ამოხავს მზე მამშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობეც როცა შენ ამ ქვეყნად მადლობა, უდიდესი მადლობა. საოცარი შესრულება. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ყველა მისია მოვნა. მე მგონი კი არა, ყველა მისია მოვნა. ზუსტად ვიცი და კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა ამ საოცარი საჩუქრისთვის. მე მინდოდა ისეთი ისტორიები მოგვეყოლა, რაც არ ქონდა მონაყოლი, ხო? იმიტომ რომ ხშირად არ არის ხოლმე, როდესაც ახერხებთ ერთად მისვლას სტუმრად გადაცემაში. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის პირველ რიგში. მადლობა პირიქით. ჩვენ მე მგონი არა ერთხელ შევხვდებით ალღაზე ასე ქსიდა. ცხრა, იმიტომ რომ ანდრიამ დაანონსა ახალი ალბომი და ბატონმა დავითმა გითხრა, რომ ისეთ მნიშვნელოვან საქმეს ისედაც ემსახურებოდა მთელი ცხოვრება, მაგრამ ახლა ბევრ მომღერალს და არამხოლოდ მომღერალს ძალიან დიდ დახმარებას გაუწევს, მე როგორც მივხვდი და ეს ექსკლუზიურად ჩვენს ეთერში აღნიშნა მან და აუცილებლად გელოდებით ახალი ნამუშევრებით.